პირველი დავიწყოთ იქიდან, რომ ის რაც ხდება, თუნდაც წეყარაზე საუბრობდით ჩვენთან ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით, ადამიანები რო ციხეში ზიან ერთი და მეორე რო გარეთ გამოდის იგივე დანაშაულზე, ეს ყველაფერი სასამართლოს ბრალი. ჩვენ რო სასამართლო მართლა სასამართლო გქონდეს, რომელიც სასამართლო კონტროლს ახორციელებს ეფექტურად, მაშინ ამ ყველაფერს ასე არ მივიღებთ. ანუ ადამიანები, ის ადამიანები, რომლებიც ციხეში არ უნდა იჯდნენ, ისინი ციხეში არიჯდებოდნენ და დღეს ზიანეს ვიცით და ადამიანები, რომლებიც ციხეში უნდა იჯდნენ, ისინი იჯდებოდნენ ციხეში და ასევე ვიცით ჩვენ ქვეყანაში არსებობენ მოძალადეები, რომლებიც გარეთ დადიან და ყველამ იცის მათ მიერ ჩადენილი საჯარო ძალადობების შესახებ. ასეთი არის ცუდი სასამართლოს ამბავი. ხოლო შეხება კობახიძის მიერ რეკომენდაციის გათვალისწინებას, კობახიძის ამ განცხადების მერე იყო თქვენს მშობლიურ ქალაქში ამერიკის ელჩის კომენტარი. ამერიკის ელჩის კომენტარი, რომელმაც თქვა, რომ ის ნაწყენია საქართველოს ხელისუფლებაზე სასამართლოს გამო. წარმოგიდგენიათ, ამერიკის ელჩი რო გვეუბნება, რომ ნაწყენი ვარ სასამართლოს გამო. ადამიანი წარმოგიდგენთ, როგორ გულშემატკივრობს, ჩვენ საქართველოს გულშემატკივრობს, იცის რა ხდება საქართველოს სასამართლოში და საქართველოს ხელისუფლებაზე გაბრაზებულია იმის გამო, რომ ისინი საკუთარ სასამართლოს, საკუთარ მოსახლეობას ასე უტიფრად ექცევიან. მე არ მომისმენია არასოდეს სასამართლოზე ამაზე მკაცრი შეფასება. დიახიო, აუცილებლად უნდა გკითხოთ შემდეგიც, მიუხედავად იმისა, რომ თავად ეუთოს და ვენეციის კომისიის დასკვნები საკმაოდ მკაფიოა და მძაფრია, ამის გარდა ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ის მოსამართლეები, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს ძალიან მანკიერი გაწყვეტილების უკან იდგნენ, დღესაც თქვათ, აი სხვა ხელისუფლების პირობებშიც უკვე მათი დასაყრდენია, შეიძლება ითქვას ამას, ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს. საინტერესოა, რატომ თქვათ სისტემა ვერ შეელია აი ამ ხარვეზებს? იმიტომ რომ ყველა სისტემა ჭირდება დავალების შემსრულებელი მონა მოსამართლეები ზოგადად და შესაბამისად წინა ხელისუფლების დროსაც ესენი იყვნენ მონები, რომლებიც უთქმელად ასრულებდნენ წინა ხელისუფლების დავალებას სიტყვის შეუსრულებლად. მის მერე როცა მოვიდა ახალი ხელისუფლება, რომელიც ობიექტურად მოვიდა იმის გამო, რომ იმასაც ქვია, რაც ზახდა დაბრუნება, სამართლის დაბრუნება თუ რაღაცა რო ქონდა ტერმინი, სამართლიანობის აღდგენა, სამართლიანობის აღდგენის კოლგის ქვეშ მოსულმა ხელისუფლებამ შეინარჩუნა ის სასამართლო, რომლის გამოც ჩვენ ვარ ხარი წინა ხელისუფლებას. ანუ ფაქტია, რომ ამაზე ესეთი უტიფარი დამოკიდებულება საქართველოს მოსახლეობასთან ჩემი აზრით არ არსებობს. აი ფორმალურად მაინც რო სიტყვაზე რო გდომოდა იგივე სასამართლო, მონა მოსამართლეები გდომოდა ამ ხელისუფლებას, იგივე მონები ხარ უნდა შეერჩია, რომელიც წინა ხელისუფლების დროს არსებობდნენ სასამართლოში და სწორედ ამან განაპირობა ჩემი აზრით ის პრობლემა, რომელიც ჩვენ გვაქვს სასამართლოში. ამიტომ აუფეთქდა ბიძინა ივანიშვილს სასამართლო. წარმოგიდგენიათ, ახლა პირობითად რო აყოფილიყვნენ იგივე გვარები, მურუსიძე, ჩიჩალაძე, ვიღაც მიქაუკაძე, ვიღაც ვიღაცები, რომლებიც წინა ხელისუფლების დროს იყვნენ ჯალათები, ჩვეულებრივი ჯალათები და ადამიანებს, რომელსაც ბოლო იმედად სასამართლო ჰქონდათ დარჩენილი, ან ბოლო იმედს უკლავდნენ. ეს მოსამართლეები რო აერჩიათ და ამაზე არ დაებდნენ, ისევ ფსონი და სხვა ადამიანები ყოფილიყვნენ. ჩვენ ხო ეს სკანდალი ხო ასე არ მოხდებოდა და იდეაში ჩვენ ჯერ კიდევ ვერ აღმოვაჩენდით იმ პრობლემას, რომელიც ჰქონდა სასამართლოში. ამ ხელისუფლების უგულურება, მათ შორის არაპროფესიონალურად გაკეთებულმა საქმემ, ანუ შეცდომებმა, რომ მათ ფსონი დადეს იგივე მოსამართლეებს და ამ მოსამართლეებმაც ზუსტად იგივე სკეთება დაიწყეს, ანუ მათ სტილიც არ შეუცვლიათ. ანუ ამიტომ ძალიან მარტივად შევამჩნიეთ რამდენიმე წელიწადში, რომ იგივე სასამართლო გვქონდა, იგივენაირად საშიში იყო ეს სასამართლო და დავიწყეთ ყველა მიმართულებით ყვირილი.